ეხლა ვნახავთ ამ პროგრამის შემდეგ GTP-ის დავალებას, ეს არის ქვიზების შექმნა. მაგრამ მანამდე მინდა წინა ვიდეოში რაც ქონდა გავრილი ეს გამოტოვებული სიტყვების ჩასმაზე ერთხელ სიტყვა თქვა, თვითონ მოსწავლე რას ხედავს და როგორ მუშაობს დავალებასთან, ხო? და თქვა ჩაწერა თავისი პასუხი. პირველი იყო თავის ლებმა ჩავწეროთ ეს სწორი პასუხი. აქაც სწორი პასუხი, აქ შეცდომით თქვა პირობითად რაღაც ჩავწეროთ რაღაც. იბათო. და ასეულად ცოტა მოსწავლე თავის პასუხებს ჩაწეროს ყველა გამოტოვებულ ადგილას, მე რაჭერს ღილაკს შემოწმებ. და გუჩინებს რამდენ პროცენტს უპასუხოს სწორად. და აძლევს უკავშირს, რომელიც შეიძლება ქართულადაც დაიწეროს, რომ რამდენიმე პასუხი არის შეცდომით დაწერილი და რომელიც შეცდომით არის დაწერილი არის ისევ დატოვებული ღია, ხო? და რას ხედავთ, რომ რომელიც იყოს სწორად, უკვე დაფიქსირდა, ხო? რომელიც იყოს შეცდომით დარჩა როგორც არის, დანიშნები არ ქონდა მითითებული არაფერი. და შემდეგ მოსწავლე ეცდება ისევ, რომ სწორად ჩაწეროს, ხო? და აქ არის მინიშნების ორი ტიპი. პირველი არის, როდესაც თქვა მონიშნავს ერთად გამოტოვებულ ადგილს, ხო? თქვა ეს. და დააჭერს ღილაკს მინიშნება, რომელიც თვითონ პროგრამაში თავიდან ინგლისურად წერია hint, ხო? ის დააწერს ამ სიტყვის პირველ ასოს, რომელიც აქ არის გამოტოვებული. და არის მეორე ტიპის მინიშნება, რომელსაც ჩვენ თვითონ მიუთითებთ კონკრეტულ სიტყვას და ესეთი ღილაკის სახით გამოჩნდება, როცა დავაჭერთ და დაიწერება ეს ტექსტი, რომელიც ჩვენ მიუთითებთ, ხო? და გავუსვენოთ საიდან ხდება ამის დამატება, ჩავრთოთ ამ დავალებით რედაქტორი და შევიდეთ აქ. აი ეს არის ის clue, ხო? ეს ტიპის მინიშნება, რომელსაც ჩვენ თვითონ ვუწერთ კონკრეტულ სიტყვას, ხო? და ცხადია ამ hint, რომელიც იყო იმის დაწერა არ შეიძლება, პროგრამა თვითონ ავტომატურად დაიწყებს დაწერს პირველ ასოს და ფსიფში შეუძლია გააგრძელოს და ყოველ შემდგომ ასოს დაწერს, სადაც არის მონიშნული ის გამოტოვება. ეს რაც შეეხება წინა დავალებას, ახლა ვნახოთ ქვიზების შექმნა როგორ ხდება. როგორც ნახეთ, აქედან ჯიქვის ეს ჩავთეთ და დავწეროთ სათაური პირობითად და პირველი კითხვა. აქ დავწერთ კითხვას. დავწერთ არჩევით პასუხებს. აქაც პირობითად ჩამოვწერთ, უბრალოდ მაგალითისთვის. და შეიძლება აქ გვაქვს 4, უფრო მეტი დავამატოთ, რამდენიც გვინდა. და აქ წერთ უკავშირს. თქვა თუ მონიშნავს პირველ პასუხს, რა უკავშირი მიეცემა, ხო? აქაც დავწერთ პირობითად. ესე იგი, აქ წერთ პასუხებს, აქ წერთ უკავშირს და აქ მოვნიშნავთ, რომელი პასუხი არის სწორი. ну минимум ერთი უნდა მოვნიშნოთ, მაგრამ შეიძლება მოვნიშნოთ რამდენიმე. და ეს არის პირველი ტიპის დავალება, რომელიც შეიძლება შეიქმნას ამ ქვიზის დახმარებით. აქ არის კიდე რამდენიმე ვარიანტი, სამს ვნახავთ დღეს. და აქვე შეგვიძლია შევქმნათ შემდეგი კითხვა. ეს არის პირველი, ხო? კითხვა პირველი და დავაჭერთ აქ და ახლა ვაკეთებ მეორე კითხვას. აქაც პირობითად ჩამოვწეროთ. და ავირჩიოთ შემდეგი ტიპის კითხვა, ეს არის მოკლე პასუხი. ანუ ამ შემთხვევაში მოსწავლე თვითონ წერს პასუხს და ამას ნახავთ როგორ ხდება. და მე მოვნიშნავთ სწორ პასუხს. შეიძლება მოვნიშნოთ ერთი ან რამდენიმე. იყოს ერთი. და შევქმნათ შემდეგი ტიპის კითხვა. და ავირჩიოთ multi select, სადაც უნდა მოვნიშნოს რამდენიმე პასუხი, რომ ჩაითვალოს სწორად. მოდით იყოს მეორე და მესამე. კარგით, ჩვენ გავაკეთეთ სამი ტიპის კითხვა. და ახლა ნახოთ როგორ გამოიყურება ეს. და აქაც არის ეს export to html file, ხო? აქედან შეგვიძლია დავაჭიროთ და შევინახოთ როგორც html ფაილი, თქვა ეს იყოს. ლათინურად ჩავწეროთ quizi, ნომერი 2. და დავაჭიროთ save. და ნახოთ რა არის ჩვენი შედეგი. აი ესაა ჩვენი პირველი კითხვა, ხო? არჩევითი პასუხები. რატომ მოვნიშნეთ და ეწერა უკავშირი, ამ შემთხვევაში რაც შეცდომა იქაც გვჩვენა, ხო? აქ სწორი პასუხი იყო, ხო, მეორე b. ეს smiley შეგვიძლია შეცვალოთ, მე ვნახოთ როგორ ხდება ეს. და გავაგრძელოთ, გავდივართ შემდეგ კითხვაზე, აქ თვითონ მოსწავლე წერს, ხო? შეგვიძლია სწორი პასუხი. და ბოლოს აქ უნდა მონიშნოს რამდენიმე რო იყოს სწორად, თქვა მარტო მეორე რო მონიშნოს. შეცდომა იქნება, უნდა იყოს მონიშნული მეორე და მესამე. და დაიწერება
ფულა. 100% არ დაეწერა, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე შეცდომა დავუშვით, რაც უფრო მეტ შეცდომას უშვებს ან მინიშნებებს იყენებს, მით უფრო ნაკლები იწერება ეს ფულა. აი, ეს არის პრინციპში ეს დავალება. შევლებ ნახოთ ყველა კითხვა აქედან. და ნახოთ როგორ ხდება რედაქტირება თვითონ აღილაკების. შევდივართ აქ. კონფიგურაციებში, ასევე ეს უნდა ჩავთოთ აქედან ოფციებიდან. და გვიწერს რა არის კონკრეტული ღილაკი თუ ინფორმაცია, რომელიც ჩანს ასე თქვა ბრაუზერში და შეგვიძლია შევცვალოთ ის, შეგვიძლია დავწეროთ ქართულად, თქვა ეს არის ინსტრუქცია, დავწეროთ ქართულად, ასევე სხვა ინფორმაცია, რომელსაც მასწავლებელი ხედავს მუშაობის დროს და ასე შემდეგ შეგვიძლია ვიზუალური მხარე შევცვალოთ იგივე ფერები. და ასე შემდეგ. ხო, და კიდე არის ტაიმერი. ანუ რაღაც დროის შემდეგ კითხვარი დაიხურება და ვეღარ შეძლებს მოსწავლე მუშაობას, ამის საშუალებაც არის აქ. და ასე შემდეგ სხვა ნიუანსები, რომელსაც ალბათ სხვა ვიდეოებში ვნახავთ. კი ბატონო. და ბოლოს დავალებათ შეგვიძლია შევინახოთ პროექტის სახით. ეს იქნება თავის ფორმატში, სადაც GQZ, ხო? და მე შეიძლება მივბრუნოთ ამ პროექტს, რომ შეცვალოთ რაღაც დეტალები და შემდეგ შევინახოთ როგორც HTML ფაილი. კი ბატონო, ეს იყო სულ, მადლობა ყურადღებისთვის.